ბავშვო გადაცემების სტუდია წარმოგიდგეთ გადაცემას მეტიჩა. მე დღეს მოწყენილი ვარ ხასიათი წამიღდათ ისიც ემითა ძინაძლიერა ვარ გამიღდა ხმას არიღებს სულები და საჭმელი არ უნდა გურაკიმთან გაიქცა და აქნა რომ არ დაბრუნდა ყოველთვის ოთახში ნუზე მოხალბებია მოერიდი ავამწყობ იქნებ გადამდებია ყოველ მერტო იქნებ სასისი არაფერი არ იყოს აქნ მოწა პაპიროს გარეთ გადიმა ძალიან აღარ გამიხდა. სასწრაფოდ ამოდი. სწამლები წამოი. აქაც მისკარებს რომ არ გიყავ იმიტომ მე მდური ყვინცილა რა გიყო რა ჩემი ბრალია მეზობლის მამალმა გიჩივლა მოვა და დეზების კარუნი დამყმარვი ჟამინ ბატონო არა ყივილად ყობა ყივანა ხვალა აქვს ბატონო შემოვა შეძდება ზარზე და გახკივი საზღარიებ უფროსებს ავჩივი ბატონო ვანას გარდაზდებს ვარიებს მომსოდეს აკედან და თავისაზოს იბინო და მიყარეთ კაკალიოდისა და მოგლედი ბიბილოს რაღაც მემდური ყვინჭია როდესაც მეზობლის მამალმა გიჩივი სულ მალე მორჩები და ისევ გაგიზა ყვინჭია ბებია გოგონას მოუქსოვა წითელი ძაფით წითელი ქუდი. მერე გაუხდა ერთხელ ავად. დედიკომ ცაულა გახაწაპულები და ვასკი და ცხარი და რაღაც რაღაცები. და გაატანა მერე დაიწყო ყვავილების კრება. მერე შეხვდა მგელი. და მგელმა უთხრა სათმიდიხარო. ზებებიას კენო. სათო ცოლობსო ქოხში. მერე შეხვდა მგელი, გასწრო მგელმა და შეწამა. მელე ვითომ ბებია იყო მგელი. მელე ვითომ ბებია იყო მგელი და რო დაამთავრა ყვავილების კლეფა მელე მგელმა უთხრა რომ ულდური ბაწია და კალები გაიღება მელე გაწია კალები და შეკრაბა წითელ ქუდან მელე მონადილეებმა გაიგეს რომ
Μα ουρομπτές και μέρε κάουτρες μου τσέντα αμόγωνες τσι τσερκούτα τα εσπέπη. Χάτι. Χάτι αγκάκνες. Μα ουσένα. Անցաղոն գատեղար խուտի ծլիս, ձալան ծելքի դա մողսույն արի, դետիկոն գադացխույ տարով ստուդիաշի մելու, թան ձալիան կմակոպիլու ար, դկոն ծարմոյդ գնետ, ու կվեղ արվար չէ, ծեկվասին գերա ու պրոմը գորդուշ եմ ծարը գարտա։ Գոգո, ամ գոգոս կավդա դետիկո, դա մողկուտա դետիկո, մամիկո մողկանա ախալի դետիկո, իմ ախալ դետիկոս, մողկա ես թիմ ճադոսնուրի սարկել, էրտխլաց ամ մեորը դետիկո չայխերը ամ սարկեսի, դա ուտխրա, ռա մեր պրոլամազի վարդու Մատալիա շեն լամազի խարմակրամ, շեն զե լամազի իսկո գուարի է գաբրազտադա դա ախետքա սարկայի ձիրսամ, ծավի դա իդե չայի խետա իմ սարկեսի, իմ դետամը դա սարկեմ ուտխ, ուտխրա, ռոմելի ու պրո լամազիա, մատալի է շեն լամազի խարմագրամ, շեն զե լամազի իսկո գուապ, ատարա կողշի ռոմարիսում, ծավի դա գադայիցա մոխուցի տետա բերիս, արիկի դա ծավի դա իմ կողշի, մի ագնո իմ կողշադա, գոգոնա գոգոնա ուսկալի դամալևինով, գամողություն ծուլա գոգոնա մեծ ծալի, շեն թու եգրեք էթի լիխարը, այի մեղ աշտք մոգցեմը, ծավի դավերսը դա չակ բիչատը դայեցա զիրսա, մովի դեն իմ կոխիս պատրոնեպի դա ռոդայինախես դասույս նավզը դա գաղպել է ծարսա, դա է ձինա գոգոնաս, շեղթա զղույս մեպե, մեպե մայուկան արստովոնը դա դա ուծա դա գրոմ գաղույս է բոլի ոտ, գայխույթա ամ գոգոս, չեմ թան դարձի ես ուղիս մեպեմ ուտխրա, արմին դավ, լամազ կաբեպսկի գիտիո արմին դավ, դա ուտսադա զուղիս մեպեմ դա ծույնանա ու թարիսնազը դա ուտսադա, ռոդիս դա էձինը բոտը դա էձինը ամ գոգոսած դա գավուսատ գատանած ալս, մի ծուրլդը էրդ բալախզեիք դաղթը կացեմի դա կացեմ զուտղրա, չեմի տետի կոդա մամի կոմոմ է նատրավ, խուարեցի թոգզավտ, այի գավուշիրը սախլդը մի վիդա իմ սախշի թավի սախշի իսկոգով։ Tomar banho. Meu lado não quer nos dar de mamigos aqui com o fia. Eu não quero. Ոտրեն ծուարի։
ეთქეს ნიუჟან წვები. იარა იარა ჩემში არის კომისიონ კომუნიკაცია ვინც გა უნესტრისო ვინც გა ჩერჩაცოფსო ვინც გა ზუჩოხთ შე ცა იარა იარა ხნა დათვი და ხაროცხრო ვის გარდა კომისიონ ვის მე კომუნისტლის ვინც გა ზუჩოხთ ხიახთან გელი ვისი ხარ ვისი ხარ კომი აულე რეკაციაო ჩერჩაც ოზო კომლესტილისო ვინც გაბროს დაუშაცოს აღნიშნიაო თქვენი კომლესიო და ოპიდი და ხეჭამა ია ეს დღესაც აღარ მოვიენ წვრები იარა იარა შეხვდა ნელია და თბილი ვისი მერე მერიამელ შენს როლი ხوارგინავ სარა გემამზემო აბაკულები დაკრჩო არ გუნდა ჩიქია წავი გაუხვა იარა იარა შეხვდა დათვი დათვრა თუ შენს როლი ხوارგინავ არა გემამზემო და ამა დაკრჩო კულები დაკრჩა არ გუნდა ჩიქია იარა იარა შეხვდა და თუი გელი გელონგილო ჩაცხერ ხوارგინა მინა არა ჩამოჟო აბაკურა დაკჭიო დაკჭკუნდი ჩიქია ძრა მოყანა თავს გაუტო წელი ამ თავის ცხრები გელცა ბაღაცე რიკაძე მე ვარ მარიამი მამიკო ბერსა ჩუკრებს მო საგაკ ნავი კიჩას ნავი მერტობა ხალი გიჩას ქუდი აფარი ახალი წელი მოვა გული გახსენე აა ვერ გახსენე კოკჩეკ ო ასე მომა გილოცავთ ახალზე გილოცავთ საფრთხეა პატია ვოლი დაწყა აწყა გაჭობა ესე აჭი დაღლე აჭი დაღლე ჩაბუნი პატია მოგი მე გავკავჩი ი ფიფა დაიჭა ხა